დამრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში დედაქალაქის მერის სტუმრობა საგრებულოში ეს არის ჩვენი თემა და ბოტანიკური ბაღის საკითხი ასევე 29 ჰექტარი მიწის საკითხი სწორედ ამ საკითხებზე ვის თემებზე ვისაუბრეთ ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში სადაც ცხარე კამათი და დებატები იყო ჩვენს სტუდიაში და ახლა ჩვენ სამივე სტუმარს თეონა ჭალიძეს ნიკოლოზ ჯავანაძესა და ლაშა ჩხარტიშვილს მივცემ შესაძლებლობას რომ თავისი დასკვნითი შემაჯამებელი სიტყვები თქვან ჩვენ ბევრი დრო არ დაგვრჩა ამიტომ სტუმრებს თქო მოკლედ ჩამოაყალიბონ თავიანთი სათქმელი ბოტანიკური ბაღისა და 29 ჰექტართან დაკავშირებით ლაშა ჩხარტიშვილისგან დაიწყეთ. ქალბატონს დავუთმო პირველ სიტყვას თუ შეიძლება. კი ბატონო, არანაირი პრობლემა. გენდერული თანასწორობის მომხრე ვარ მე და აქედან გამომდინარე არ მინდა სიტყვის დათმობა. თქვენ თუ იმაში ცდილობთ რომ ბოლოს დისკრიმინაცია თუ გამომივიდა, კარგი, ეხლა ბოლოს სიტყვისთვის იმძით გეკნებათ რეპლიკების საშუალებას, ბატონ ლაშა. მადლობა. რა შეიძლება პოზიციებს მე მინდა ერთი რამის თქვა. ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ზაღლი შემჭავს თუ მგელი შემჭავს თუ მგლისფერი ზაღლი. ბოდიშს ვიხდი ორივე ამ ძალიან კეთილშობილ ცხოველთა რომ ვადარებ ისეთ ხელისფლებს რომელსაც გონიათ რომ ყველაფერი მათია, ქვეყანას მათია, ქალაქის მათია და ადამიანების ცოცხლის ჯანმრთელობას და ეკოლოგიას და კულტურულ მემკვიდრეობას ეს არ არის. ეს ქვეყანა და ეს ქალაქი არის ჩვენი. არც ნაცების არის, არც კოცების არის და არც კიდე მოკავშირის არ როველიმე ერთი ხელისფლების რომელიც ცდილობდა ყველაფერი თავის ჯიბეში ჩაედო, თავისი ხუშტურის, თავის გემონების მიხედვით გაეკეთებია და არ ეკითხა ხალხისთვის რა ერთში და ძველი თბილისის შენახვა როგორც ამ თელი კულტურული და ცივილიზებული სამყარო აკეთებს ძველ ქალაქებთან მიმართებაში და შუში შენობების მაინდამაინც იკაშედება. ბიძინა ივანიშვილს რომ შენებია პანორამა თბილისი მაგალითად ესე იგი თბილისის ზღვის ფერდობზე ალბათ მთელი ქვეყანა მადლობას ეთყოდა მეტნაკლებად ვინ შეგნებულია და ვინ ჩარზი არ არის ყველა მადლობას ეთყოდა იმიტომ რომ იქ არ არის განვითარებული არც არქიტექტურა არც რაიმე მეტნაკლებად მნიშვნელოვანი ღირებულება დაიკარგებოდა პირიქით გაჩნდებოდა ახალი სივრცე განვითარდებოდა ურბანული ასე თქვა მიმართულებას და ეკოლოგიურადაც იქნებოდა მომგებიან მაგრამ ძველ ქალაქში მიტომადეს ძველი პარკის შემთხვევაში არ არის ნამდვილად ადგილი რომ ახალი არქიტექტურა გავითარდეს. ან სამუშაო ადგილები მანდემე ძველი ქალაქის განადგურების ხარჯზე მოხდეს, რაც გარდა იმისა რომ ჩვენ გვიყვარს არის უდიდესი პოტენციალი ჩვენი ქვეყნის, ეს არის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, უძველესი და ეს არის ბუნებრივი მემკვიდრეობა, რომელიც რაოდენობით გამორჩეულია მსოფლიოში. ამიტომ კიდევ და კიდევ იგივე ბიზნესმა იმაშულს მოუწოდებდი და სხვათაშორის საკუთარი პოლიტიკური ბიზნესისთვის მაინც თუ ისევე რაც ნობირებს აიკარგება ამით. მიიღოს ადეკვატური გადაწყვეტილება, განახორციელოს პანორამა თბილისის სადმე სხვაგან, ახალუბაში და არა ძველი უბნის განადგურების ხარჯზე და ნუდა ემსგავსება მიხეილ სააკაშვილს, რომაც შუშის ხიდი, რომელიც თავისთავად საშიშელება არ არის, ჩადგა მანდამაინც ძველ ქალაქში, რომაც რაღაც გაურკვეველი კინის საკონსტრუქციო დარბაზი ჩადგა რიხეზე, რომაც უამრავი იგივე იუსტიციის სახლი, რომელიც თავისთავად კარგი იდეა, მაგრამ ჩადგა მანდამაინც კორტების განადგურების ხარჯზე და ააშენა, ნუდა ემსგავსება ბატონო ბიძინა მიხეილ სააკაშვილს. იქნებდა კიდე არის დრო მიიღოთ სწორი გადაწყვეტილება და სხვაგან განახორციელოთ ეს პროექტი და ამ შემთხვევაში ყველა ჩემი ჩათულ მადლობას გეტყვით. კავატონ თეონა. ბიძინა ივანიშვილს მივმართავ პირველ რიგში, რომ თქვენ არ ხართ ზე ადამიანი, არ უნდა გქონდეთ სხვებისგან განსხვავებული უფლებები და არც გექნებათ და დარწმუნებული ვარ, რომ ქართული საზოგადოება მომავალ არჩევნებზე თქვენ შუშის კოლბიდან პირდაპირ გამოგათრევთ. კავატონ თეონა, თქვენი ორგანიზაცია არის ერთ-ერთი, ვინც ამბობს, რომ დავით ნარმანია ამ მისი თანამდებობა ამ საკითხში შეეწირება და რამდენიმე თვეში დავით ნარმანია არ იქნება დედაქალაქის მერი. რა ინფორმაციაზე დაყრდნობით ამბობთ ამას? მხოლოდ ბოტანიკური ბაღის თემასთან დაკავშირებით არის ეს ჩვენი ეჭვები. მას ძალიან ბევრი შეცდომა აქვს უკვე დაშვებული მისი მერობის პერიოდში. ნეპოტიზმია გამომფებული, ქრთამის აღების ფაქტები, არაკომპეტენტური ჩაჭრილი თანამშრომლები და უამრავი სხვა რამ, ტენდერები, რომლებიც გაურკვეველი კომპანიები იღებენ და ეს კომპანიების შესახებ ჩვენ ორგანიზაციამ არაერთხელ გამოაქვეყნა ინფორმაცია, შესაბამისად აუცილებლად დავით ნარმანია აგებს პასუხს. და ბოლოს ბატონ ნიკოლოს მივცემ შესაძლებლობას თავისი აზრი გამოთქვას. ვინ ვის ჩამოიყვანს და ჩამოათრევს თუ გამოათრევს, მაგას ნახავთ ოდესიდან. ჩაუყოლებიან ნახეთ ნიკოლ საკაშვილი გაუშვეს. ერთი ამი მინდა თქვა, იცით რა. ლაშა. ზოგი თანამდებობას დააწინაურეს. ჩემ ყურა ხარ დაგეშილი. რა უკვე გამოიგებ და ეგრევე. მეტა ჩაუყოლები ყოფილა ვინ ვის. მე იმედი მაქვს რომ ჩამოიყვანენ და რა ჩამოყვანენ და ყურები სხვათება. იმედი ვიტოებ რომ ჩამოათრევენ. ოთხი წელი გავიდა. ხო. და ეხა რა შეეხება, მე ესეთი ისა მაქვს დაბეჭდილება მექნება რა, რომ ესე იგი, ზამე თუ ქვეყანაში კეთდება და ამას თუ ივანიშვილი აკეთებს, ესე იგი იმ წუთასვე დაგეშილებიანიან მის მიმართ. ეხლა პანორამა თბილისთან დაკავშირებითაც მე სიმართლე რომ გითხრათ, ეხლა შეიძლება თბილისის ზღვაზე გაკეთდეს, მაგრამ ის ხედი, რომელიც აქვს იქიდან იმ პანორამა თბილისის, უფრო სხვა და იგივე ტურისტებისთვის და იგივე თბილისში ჩამოსული ვიზიტორებისთვის, მაგალითად პანორამა თბილისი, რომელიც იქნება იქ იმ ადგილას უფრო მნიშვნელოვანი და უფრო საინტერესო იქნება, ვიდრე თბილისის ზღვიდან ი რომელიც ხედი ისეთი არ ექნება. იგივე ეხლა სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც იგივე, აი მოდი ერთ რამეზე ვთქვა,
თუ კი საქართველოსში რამე ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიმდინარეობს და კეთდება, იმ წუთასვე ნაციონალური მოძრაობის სატელიტები დაგეშილები არიან. იგივე ნაცები კონცერტში მოიკითხეთ თქვენსკენ. იგივე მაგალითად შეკეთილში, მაგალითად როდესაც კეთდება სარეკრეაციო ზონა და ხე გადადის და ამ ხის გამო ატეხეს ერთი ამბავი, ხო? ესე იგი, აი ეს ამის გამო რომ მთელი ერთი თვე თუ სამი, არ ვიცი, რამდენი ხანი იყო, ორი თვე იყო, ამაზე მედია დათმობილი ქონდა ყურადღება. არა, პირადი მენეჯერი მე თქვენ ახართ, შემოყარდო სიებში, თქვენ ახართ, მე არ ვარ არც ქართული ოცნების სიაში და არც ქართულ ოცნებას და რაიმე კავშირი და ღმერთთან არ მაკავშირებს ამ პარტიასთან არაფერი და თქვენი გუნდის წევრები რომლებიც მიუკერძოლებლად თვლიან თავს სიებში ხვდებიან. აქამდე ჩვენ მედია წარმოგვიდგენ და იმ ექსპერტებს, იმ არასამთავრობოებს რომლებიც ვითომ დამოკიდე ხარ ამ ხვდებიან სადა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბიძინა ივანიშვილი ყელში არ გაგეჭხირო თქვენ, იმიტომ რომ ამ ბიძინა ივანიშვილმა მოაცილა თქვენი ხელისუფლება, ანუ ნაციონალებზე მაქვს საუბარი და ბიძინა ივანიშვილი განაპირობებს იმას, რომ რეალურად მოხდეს ერთხელ და სამუდამოდ საქართველოსში იმ ვითარების შექმნა, რომელიც ჩვენ გვინდა. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის ჩვენ გვინდა, თქვენ ხალხი არ არის, იგივე მეც და ლაშასაც გარკვეული მივიღე იგივე იმ კონცეფციაში, რა ეს არ მინდოდა, რომ ახალი ბინდი გასაგეს, მაგრამ იგივე ბოტანიკური ბაღი შექმნა, იგივე ახალი ინფრასტრუქტურის სამუშაო შექმნა. ლაშა ამბობს, როდემდე უნდა უხდო გაგიზიანებს, მეთოდები კიდევ ბძოლის მეთოდები უნდა აერჩიოთ ისე, რომ უწმაწური სიტყვები და პოლიციის მანქანებს კი არ უნდა შეახტეთ იქ, არამედ იმძოლოთ ისე, როგორც საჭიროა. მისაც მიმართავთ, იმას ესაუბრეთ ჯერ ერთი. ასე თქვენ არ გელაპარაკებით საერთოდ და გამალებით თავი. შეიძლება თქვენთან არ მაქვს დიალოგი საერთოდ რა. აბა რაში გეგემართება? მე ვეუბნები იმ ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომლებიც ახლა ამაზე საუბრობენ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ გვაქვს საქმე იმ ადამიანებთან, რომლებსაც აღიზიანებთ ქვეყანაში ყოველგვარი მშენებლობა. ყოველგვარი აღშენებლობა. ეხლა ვიღაცას არ მოსო პანორამა. მე მომწოს მაგალითად კითხეს, გამოკითხეს მოსახლეობა. პანორამა არ მაგაშია, პანორამა თბილისი არ არის. გდანში რო გადაიდო თბილისის ზღვა, ვის იქ ვიზიტორები მივლებოდა მაგაშია. არ აქვს იმხელა ეფექტი იმას რა. კარგი, ასე კი. პანორამა სამია არ დიდია ივანიშვილის ბარტო ბოდიში. სწორედ მაგაშია საქმე. სწორედ მაგაშია საქმე, რომ გარდა იმისა, რომ არსებობს იუნესკოს მიერ აღიარებული პრინციპები, რომ ასე შეეხება ძალქალაქებს და ძეგლებს, ამის გარდა არსებობს დემოკრატიის პრინციპები. არჩევნებზე დემოკრატია არ უნდა მთავრდებოდეს. ხალხს უნდა ეკითხებოდნენ და სხვაში საქალაქო პლებისიტი და რეფერენდუმის თემაც არის ძალიან აქტუალური, მაგრამ ამ ქვეყანაში სწორედ ისე, როგორც სააკაშვილის პერიოდში, ერთხელაც ერთი კაცის ჭკუაზე ანგრევენ ძველ ქალაქს. რა შეეხება სად როგორ მივა ტურისტი, რატო ჩამოვარდ შუშების დაფათ უნდა ჩავა დუბაიში და რა ძველ თბილისში, რომელიც აღარ იქნება და შუშებით ფარავენ მთლიანად და ახალ შუშაბაზ და სათბურს აკეთებენ, როგორც რომელიც ლაშა შუშები არის ეხლა სკოლა, შუშებია რეაქტია პანორამა თბილისი არის ისეთივე სააკაშვილისეული შუშები, როგორც იყო მანამდე. ერთი წელი უფრო დიდი მასშტაბი კიდე მე მათ ადგილას ვერ გიჩივლებდით, იმიტომ რომ მე არ ამგონია რომ ისინი მართვადი იყვნენ და ალბათ ურჩევდი თუ დაწმუნებული არ ვარე რა მართვადი გიჩივლებ ლაშა თქვენთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ ვერ თქვენი რა შეიძლება შეგაკეთოთ, არა რა ვინმე დაწმუნებული პარტიზანი მებაღები, ერთხელ თუ გინახიათ თქვენ, არა ერთხელ თუ გინახიათ იმდენის ყველა გაიჩივართ, მე ვინმე ბაღები გაიდა ამა ინტერნეტის ამ ადამიანებს არა აგუმენტები არ გაიჩივართ, ამიტომ წმები დასაძრავოთ და კიდე ვიღაცებს აბრალებთ, არა მომისმენთ აგუმენტები ხელს აღარ მოგონებია თქვენთვის დასაძრავოთ და გაძლიერებთ. ბატონ ნიკოლოზ, რაეჭვები გაგიჩნდათ ბატო ლაშასთან? არა, იმიტომ რომ ხარ და ხარ გასავლის შეკეთება, მიჩნიოთ მე არა მურუსიძის და უა თუ მი ეხა რატო შეტკივა გული ლაშა იმა ჩხარტიშვილს პარტიზანის ბაღებში, რომელსაც საკმაოდ კარგი დაფინანსება აქვს, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ესეთი აქციები, ესეთი აქტივობები ყველაფერი ფინანსებთან არის კავშირში. ლაშა მითხრა რომ აი აქტიურად ვერ ხარ ჩართულიო. მე ძალიან ბევრი მინდა რომ სარჩელები შევიტანო, ძალიან მინდა რომ მაგალითად ეხა რასაც გისმენთ ლაშა ჩართული გამოდიხარ. საია მაიებისგან გასხვები ჩვენ მილიონი დაფინანსებები სხვა სამოქალაქო სექტორს არ გაგვაჩნია, ხო რა ლაშა შეც თუ გინდა მიჩივლე სასამართლოში პარტიზანი მებაღეების გამო, გესმით და ასიდონი შევა საკუთარი თავი დაინახა ვაგერ და ერთი რამე არის რა რუსიძის სასამართლოში მადურობა არის ყველაზე დიდი რა მადურობა რა ხარკი უნდა ვიხადოთ საკაშვილის ბოლშო საკაშვილი ხარკები და მონდა ქართულოცნებაში აჭირდება ჩვენ ქართულოცნებაში საკაშვილი ზოსტე ჩემი ინიციატივით მოხდი შენ კარგად იცი ჩემი გადაწყვეტილებით მოხდა ის რომ როდესღაც პრინციპებს ისწავლეთ ეხლა ქალბატონი ლაშა გასაკეთებ დაიმარგინალებ თავი რა მაგია ჩვენი ასე შედაკეთ დაიმარგინალებ თავი
სამართლო გახდი. სამართლო გახდი. სამართლოს დროს გახდი. სამართლოდა, არგენდა ასეთი განცხადებები ერთმანეთის. ის ფიქტია როგორ ჩანს. ქუჩებიდან, ქუჩიდან. აი, ქუჩაში კარგი იყო კაცუდია? ქუჩიდან ვერ გამო, ქუჩაში ბაშა ჩარტიშვილი, ქუჩაში დემოკრატიის ინსტიტუტი, ნიკოლოზ ჯავანაძე, უფლება დამცველთა გაერთიანება და თეოდორე ჯანიძე მონიტორინგის ცენტრი, მედია ქუჩიდან. არა, შეიძლება კაბინეტში დგას, კაბინეტში არა, გადახდი ქუჩაში. კაბინეტში. ივანიშვილი ქალაქზე ფულს მეწოდია, შეაკაცისა ნაციონალური მოძრაობა. მადლო, ჩვენი დრო მოიწურა უნდა დავასრულოთ გადაცემა. მადლო. როგორ ჩანს, ნაციონალური ევანდელი გადაცემა ამის დასრულდა. მადლო, გავარაფართ ეთერში ბატონებო. აბარაფართში. ევანდელი გადაცემა ამით დასრულდა. რამდენიმე წუთში თქვენ გელოდებათ რუიანი, რომელსაც დღეს ნინო ჟიჟელაშვილი გაუძღვა. გვადლობთ ყურადღებისთვის.